საქართველოს დღეს ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის დელეგაცია ეწვია ვიზიტის მიზანია საქართველოში 2012 წლის ოქტომბერში დაგეგმილი საპარლამენტო არჩევნების წინ ქვეყანაში არსებული გარემოს შეფასება. NDI-ის დელეგაცია შეხვედრებს პოლიტიკოსებთან, მედიის და საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლებთან გამართავს. დელეგაცია მუშაობას 29 ივნისს დაასრულებს, რის შემდეგაც წინასაარჩევნო გარემოს შეფასების ძირითადი დასკვნებით პრესკონფერენციაზე გამოაქვეყნებს შედეგებს. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის შეფასებით ჩეპესე გლობალ კონტაქტ კონსალტინგის საკუთრების დაყადაღება კანონ დარღვევით მოხდა. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში მიიჩნევენ, რომ სახელმწიფოს აკისრია ვალდებულება გაატაროს ეფექტური ღონისძიებები დანაშაულთან ბრძოლის კუთხით. თუმცა აღნიშნული პროცესი უნდა წარიმართოს სამართლიანობის პრინციპისა და კანონის მოთხოვნათა დაცვით. მათივე შეფასებით სახელმწიფო ვალდებულია განსაკუთრებული სიფრთხილე გამოიჩინოს, როდესაც შეზღუდვები ვრცელდება მედიის სფეროზე. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში მიიჩნევენ, რომ ვინაიდან საქმის წარმოება დაწყებულია ამომრჩევლის მოსყიდვის ფაქტზე და არ არსებობს ბრალდებული პირი, როგორც დანაშაულის ჩამდენის სუბიექტი, სასამართლოს მიერ გამოტანილი განჩინება ქონებაზე ყადაღის დადების შესახებ წარმოადგენს საპროცესო კანონმდებლობის დარღვევას.